საქართველოს ზეპირსიტყვიერი ისტორიის ასოციაცია აგრძელებს მუშაობას პროექტზე საქართველოს და ევროპის საბჭომ. Ეს პროექტი ეძღვნება საქართველოს გაწევრიანებას ევროპის საბჭოში 20 წლისთავია მოიხსენებად. Და ჩვენ ყველა თვითმხილველს და მონაწილეს აი ამ ძალიან დიდი ზეიმისა ხვდებით და საუბრობთ აი ამ თემაზე. ჩვენი დღევანდელი რესპონდენტია ქაბატონი ხათუნა გოგორიშვილი, საქართველოს პარლამენტის წევრი. Იმ დროს, როდესაც საქართველო გაწევრიანდა ევროპის საბჭოში, თქვენ იყავით პარლამენტის აპარატის უფროსი და ძალიან ჩართული იყავით ამ საქმეში, ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი ინტერესი გვაქვს რომ თქვენი მოსაზრებებით ასე ვთქვათ, მოისმინოთ და განვიხილოთ. ქაბატონ ხათუნა, უკვე 20 წელი წადი გავიდა იმ საოცარი დღიდან, როდესაც ჩვენ გავხდით ევროპის საბჭოს წევრი. თქვენ თუ შეგიძლიათ, აი რა გახსოვთ ამის შესახებ, მე ძალიან გიწვევი კი, გვექნება უფრო დეტალური. აი ზოგადად, აი თქვენი მოსაზრებები, როგორც ემოციური, ასევე თქვენი განწყობები, რა შეგიძლიათ. დიდი მადლობა, რომ მოხვდი ამ ჩამონათვალში ადამიანებისა, რომლებიც ასეთ მნიშვნელოვან მოვლენასთან დაკავშირებით იხსენებენ 20 წლის წინანდელ პერიოდს. დავწყებ იმით, რომ ჩემი უშუალო საქმიანობიდან გამომდინარე წესთმე არნაირ შეხება არ უნდა მქონოდა ამ ამბებთან, იმიტომ რომ მე ვიყავ პარლამენტის აპარატის უფროსი, მქონდა ესე ვთქვათ ჩემი სამეურნეო ფუნქციები და არანაირი პოლიტიკური, მით უმეტეს საგარეო პოლიტიკის საკითხები ჩემ უშუალო კომპეტენციაში არ შედიოდა, მაგრამ ის პერიოდი რაღაც სხვა პერიოდი იყო, იმიტომ რომ იყო დამოუკიდებლობის შედარებით პირველი ეტაპი, პირველი ნაბიჯები საერთაშორისო ასპარესზე. გარდა ამისა, სახელმწიფოებრიობა, სახელმწიფოებრივი ინსტიტუტები და ტრადიციები სახელმწიფოებრივი მაშინ ყალიბდებოდა და ყველაფერს საფუძველი ეყრებოდა. ამიტომ მაშინ ალბათ ამეთანხმებით და გახსოვთ თქვენ, რომ არ არსებობდა ჩემი და სხვისი საქმე, ყველა ყველაფერში ვიყავით ჩართული და ამას ხელს უწყობდა კიდე ის, რომ ჩვენ ვიყავით რაღაც ძალიან ჭიდროდ დაკავშირებული და შეკრული გუნდი, რომელიც ყოველთვის ერთმანეთს ვეხიდებოდით და გვერჩიუდეკით. ამიტომ შეუძლებელი იყო ადამიანისთვის, რომელიც მაშინ პარლამენტთან რაიმენაირ შეხებაში იყო, არ ყოფილიყო მნიშვნელოვანი ის მოვლენა, რასაც ერქვა ეს საქართველოს გაწევრიანება ევროპის საბჭოს, ჯერ საპარლამენტო ასამბლეაში, მერე უკვე ევროპის საბჭოს სრულუფლებიანი წევრი გავხდით. და მე მახსოვს ძალიან კარგად, როდესაც პირველად ამაზე დაიწყო ლაპარაკი ჟვანიამ და იყო ეს შეხვედრა, სადაც ამაზე იყო საუბარი, რომ რა უნდა გაგვეკეთებინა, როგორ უნდა მომზადებულიყავით, დაწყებული რაღაცა საკანონმდებლო ინიციატივებიდან, რომელიც აუცილებელი იყო, რომ გაგვეკეთებინა ჩვენი ქვეყნის პრეზენტაცია, რომ ჩვენ არა ვართ უკვე საბჭოთა კავშირი და ვართ სრულიად დამოუკიდებელი და ჩამოყალიბებული და სახელმწიფო, რომელიც პრეტენზიას აცხადებს, რომ იყოს ევროპული ოჯახის წევრი, აქედან დაწყებული, დამთავრებული, ძალიან მარტივი, თუნდაც არასაპარლამენტო საქმიანობით, რასაც ქვია, ვთქვათ, სამოქალაქო სექტორის განვითარება, რასაც ქვია ექსპერტების ჩართულობა, რასაც ქვია გამჭვირვალობა საპარლამენტო საქმიანობისა, ეს ყველაფერი აუცილებლად ერთმანეთთან დაკავშირებული იყო და ამის გარეშე შეუძლებელი იყო რაიმეზე პრეტენზია გაგეცხადებინა. ამიტომ ჩვენ ყველა, რა თქმა უნდა, ჩვენი წილი საქმეს ქონდა და ვაკეთებდით, მაგრამ მეორე იყო ის ერთიანი მთლიანი, რაც აუცილებლად უნდა მთლიანად სახელმწიფოს და მათ შორის პარლამენტს გაეკეთებინა. და ზურასთვის იმ წლების განმავლობაში ეს იყო ნომერ პირველი საკითხი. საერთოდ ზურასთვის ძანძნელია თქვა, რომ იყო ნომერ პირველი და ნომერ მეორე, იმიტომ რომ როდესაც რომელიღაცა თემაზე ლაპარაკობთ და მეც მეგონა, რომ აი ეს არის ყველაზე მთავარი მისთვის დანახვაშიც, მე გავიგებდი, რომ აღმოაჩენდი, რომ თურმე რაღაცა სხვა არის უფრო მთავარი, მაგრამ დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ თავისი დროის ძალიან დიდ ნაწილს ზუსტად ამ საკითხს უთმობდა და დაწყებული კანონ პროექტებზე უშუალო მუშაობიდან დამთავრებული ადამიანური ურთიერთობის ჩამოყალიბებით იმ ევროპის პარლამენტის წევრებთან, რომლებიც იყვნენ უკვე ევროპის საბჭოს წევრები და რომელთაც გადაწყვეტილების მიღებაზე ძალიან დიდი ზეგავლენის მოხდენა შეეძლოთ, მათი ვიზიტები საქართველოში მე ყოველთვის ხართ ერთად ვამბობ, ძალიან ხშირი იყო, ერთს ვისტუმრებდით და მეორეს ხვდებოდით, ფაქტიურად ამ რეჟიმში ვიყავით. ყოველი შემდგომი ვიზიტი რაღაც ახალ რეჟიმს გვიტოვებდა, იმიტომ რომ აი სანამ ჩამოხალთ, იქნებ ეს კანონი მიგეღოთ, სანამ ჩამოხალთ, იქნებ აი ეს გაგეკეთებინა და შემდეგ უკვე პასუხი როდის, ყოველთვის იყო გუში. და ამიტომ ჩვენ ვიყავით აი ამ რეჟიმში, რომ როდისთვის უნდა მოვასწროთ ეს, აი ეს ორ დღეში უნდა გავაკეთოთ, ეს ერთ კვირაში უნდა გავაკეთოთ, არა
europoli tempit mușaob, deci mi-a ghitat, da, mucna uri, horo, europele vizprinele, smot, hone, zeara europoli tempit, hoim, dar, ha ce mi-am dat în lenga, mut stile, bai, mi-a smat, ce ne-am surat, sa europele sve urtier tebit, old sars, home, da, ghic maser, a ieșit cu smere șevhtet, samit cu smere cerili ga ugzau no tertmane, ze sari, ho europoli regimi, da, mașini se europoli regimi, armok medeb, da, la peri, ho, hoal, gușin regim și. Aserom, ăla se vei avea, da, rudzec, bolosul, așa de ghidat, da, ok, ratcom, da, ăla vii ce mi-a dit, misi ca categorii sa, mi-a fost azem niște lovani, da, este atât, argigant, da, azoga, da, rudzec, ragața, ședegi, rudzec, da, de ghibă, șeha, dar cu nebuli, rudzec, are șeninga categorii. Chartulobis, haris, his, zapridam, apio, ah, matitul, da, minisfridan. Am events, tu știi le băsesc, că să le am șobliuri, dar nici nu le-am scris. Titlul am adămen, scoare băsesc. Așa că, eșcul a părut că zel de boda, da, așa că cel ce adnă chevari, oriț eli, ma n-am să n-am irbeli, știi de gida ide boda, da, răuți că rodau ză bogoni, ba albat xavol dris dris mi-ați bit, cavișcane prodis, rîșem de crăsva câte bit, mă măxos sau tari timp, îți răuți răuți cu amas, rodisat. Saval de bulu, să ai teșor să xalșe prole pe bismir te bastan dacă ar fi repetit. O saval de bulu, ceva monatule, romanțe, ceau se bastan dacă ar fi fost atât de bismir te buli. Xalșe va convenție să xalșe prole pe bze. Da, rat el pitxte bude targmna șuidez de roaz guardiani documente bise imistuis rom mati rat el pitxire barat cum unda ikne bude șemdec, rodise se zi targmne bude da, parlamentii mi-axte bude misiți argena. Xoda, ai maxos, sagaru sakum da sam ministru, stanam șo, ai mașu qala suicnu, sagaru sakum da sam ministru, și imtoro, gami samsadze ure qavdi ro amde inguardi dakchat, imtoro, ze gauceba tunda parlamentis xsxdamaze ganvikhilot, esatuis saketxi da xo astrebt, xo astrebt. Tu da xoar chamov ce bietim Gandrix romelit gaa ca Europele biscan mutsel. Aia cine da cașiile biete se tiki tvamac. Albat gaxot rugori sau tari consensusi. Te sa cartelușii da. Ca sa poti biet chei sub de bies xodescam. Stoi fșoș. Ici tra. Aki o marta sau tari da ma ke de bule bai. David o chei sub le bies stoi bietan. Prezident Shevardnadze, aghmasrobeli khelisupleba, saparlamento khelisupleba, es aris is monatsile aktorebi, romlebits iqven chartuli am protsesshi. Me maxsos, rodetsats ese igi khteba khme, romlebats akhali etapis shetankhmeba, Shevardnadzen sheikrebeboda parlamentis tsarmomadgenlebits, aghmasrobeli khelisuplebis tsarmomadgenlebits, khteboda kholme ese ro ekhle isna gaoketot, ekhle isna gaoketot, aba bicheba, aba tkuens da aba tkuens da, nu sagaro sakta saministro iqo mtavari, ratkmona, tumsa sva sa ministru a fost activ, a fost chartul, deși de cuga parlamentul și se va mai comite de vid. Mă auzeam, nu te coerți la gata, e ca gama să ne luăm caracter și mizlia, mă că te ești hrășe cu lebo stand, dacă aș fi revit, am o vardit grafic, da, sa cum voi puci lebo, da. M-a fost să le încarcat, da, nu zorai o gagi jebuli, da, verba strept. Da, s-a gărut să cute sa ministru și tu vinme targmni da, nu ți-o ne-i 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 ți-o ნახევარი ერთმა ნახევარი მეორე ჩემს სამშო მაგის ერთ თავში და მეორე მეორე თავში ერთმა ერთი კომპიუტერი მიიჩოჩა და დაიდო მეორე მეორე კომპიუტერი და მეორე დილას ქართული ვარიანტი ხელშეკრულებისა მზად იყო ნათარგმნი და მე ზურას ამაზე ხუმრობდა რომ რომლის ნათარგმნი უკეთესი იყო რეზოსი თუ ილიკოსი და ესეთი რამე ესეთი წდებოდა ამ დროს რეზო იყო თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ილიკო იყო პარლამენტის წევრი უმრავლესობის მდივანი ასე რომ რატო თანამდებობები რომ აი არანაირად მათ კომპეტენციაში არა ფერში არ ეკითხებოდათ და ეს ჩვეულებრივი რიგით სტაფერს გასაკეთებელი საქმე იყო ხო მაგრამ აი როცა ვამბობდი რომ ჩემი და შენი არ იყო ზუსტად აი ამას გულის ყველა გნობდა მნიშვნელობას ამ საქმეს და როცა ჯვანია მოვიდა და რა უთხარი რომ აი სიტყვა ნაყვიროდი აი ნახე ეს პოინტს გაკეთებულია და რო ვინო და რა უთხარი რომ ილიკომ და რეზომ თქო და აი მახსოვს ძალიან ის კმაყოფილი სახე
Cavatnu Khatuna, tken gaxsot albatrom aseti sakite kho jebi kho sakitqi ari to ara samkhret kavkasia. Kho es maxsos, es termintan dakavshirebit iqo zalyan didi debatebi da kamati tamas gamqrelidze iqo am sakitshi chartuli is iqo zustat vinc amtkitsebdo es ari samkhret kavkasia da aranairat art amier art inier da arana kho da ara nu es utreba gavakete ro aranairi sva kavkasit aruna viqot mokhseniebuli mere დროთა განმავლობაში სამხრეთ კავკასიის ქვეყნების საპარლამენტო ასამბლეად ჩამოყალიბდა მახსოვს ასე რომ ეს იყო დაახლოებით ალბათ 3-4 თვის განმავლობაში ეს იყო დებატების საკითხი და საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე კამათი იყო აქ და იქ იყო არი თუ არა სამხრეთ კავკასია არი თუ არა სამხრეთ კავკასია ევროპის ნაწილი აქ იყო ლაპარაკი რომ აღმოსავლეთ ევროპისას ყარი სად მთავრდება სად იწყება ზუსტად ეს არის აზიის გზის გასაყარზე იქ იყვნენ ადამიანები რომლებიც ამბობდნენ რომ ევროპა საქართველო ამბობდნენ რომ აზია იყო ჯგუფი რომელიც ამბობდა რომ შეგვიძლია ჩავთვალოთ როგორც ევროპა ასევე აზია და გზის გასაყარზე მყოფ ქვეყნად რა თქმა უნდა ეს იყო ესე თითიდან გამოწვეული რაღაც საბაბი იმისათვის რომ რა თქმა უნდა ყველას არ უხარო და ჩვენ ღმერთმა გვიბოძა ჩრდილოეთ მეზობელი რუსეთის სახით და რუსეთი თავის ზეგავლენას ყოველთვის ყველგან ცდილობს დღემდე და მაშინაც რა თქმა უნდა უფრო მეტად ცდილობდა და ესე ვთქვათ რუსეთზე ფარულად თუ ღიად შეყვარებული ადამიანები ზოგი პირდაპირ ამბობდნენ როგორც შემდეგ იყო უკვე საკომიტეტო თუ პლენარული განხილვის დროს საქართველოს გაწევრიანება არ გაწევრიანებზე იყო ღია გამოსვლები რომ რა დროს ამათი ევროპის საბჭოს წევრობა არის აბსოლუტურად არ არიან მზად და რას არ გვაბრალებდნენ, რა თვისებებს არ აბრალებდნენ ჩვენს ქვეყანას როგორც სახელმწიფოს. თუმცა იყვნენ ისეთებიც, რომლებიც ამას ღიად არ ამბობდნენ, რომ რუსეთის სიყვარული და რუსეთის ხალხით აკეთება, მაგრამ შეფარულად ეძებდნენ სხვა მიზეზი მოეგონათ და იგივე დავალებიდან გამომდინარე, იგივე პატრონიდან გამომდინარე, ოღონდ ამას აკეთებდნენ სხვა ფორმით და ამბობდნენ, რომ არა, არაფერი გვაქვს საწინააღმდეგო იყოს საქართველოს გაწევრიანებაში, ეს რომ ევროპა იყოს. და ამიტომ იწყებდნენ ამაზე დებატს, რომ არის არ არის სამხრეთ კავკასია, აღმოსავლეთ ევროპას ეს არ ეკუთვნის, ნუ დასავლეთზე ხო ლაპარაკიც არ არის. ამიტომ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ რუსული სცენარის ნაირსახეობა, რომელსაც მავანი ცდილობდნენ გამოეყენებინათ. მაგრამ ჩემი აზრი ესეთია. მაგრამ ევროპის საბჭო მაინც მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება და მიიღო ევროპის საბჭო მიიღო გადაწყვეტილება სამივე ქვეყანასთან დაკავშირებით, გულისხმობს საქართველოს, სომხეთ, აზერბაიჯანს და სხვა შორის აქაც სხვადასხვა ვარიანტები იყო. იყო საუბარი იმაზე, რომ უმჯობესი იქნება. იყო ჯგუფი დეპუტატებისა ევროპის საბჭოში, რომლებიც ამბობდნენ, რომ სიმბოლური იქნება და მნიშვნელოვანი იქნება, რომ საქართველო, სომხეთი და აზერბაიჯანი ერთ დღეს გაწევრიანდეს და ერთ დღეს გახდეს ევროპის საბჭოს წევრი. იყვნენ ადამიანები, რომლებისთვისაც პირიქით პრინციპული იყო გამომდინარე იმ განსხვავებიდან, რომელიც იმ პერიოდის საქართველოსა და სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის არსებობდა, რომ თუნდაც ერთი დღით სიმბოლურად, მაგრამ საქართველო უფრო ადრე გამხდარიყო წევრი, ამ იდეის მომხრეები ჩვენ და საბედნიერო ძალიან ბევრნი იყვნენ და საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ მიუხედავად იმისა, რომ იხილავდნენ სომხეთის ადრე განხილვა, უფრო ადრე განხილვა გასაზრდელი მიზეზების გამო და ამაზე ხათ რო აღარ დაუკარგა, მაგრამ საბოლოო ჯამში მოხდა ისე, როგორც მოხდა, საქართველო გახდა 3-4 თვით უფრო ადრე წევრი, ვიდრე სომხეთი და აზერბაიჯანი. სომხეთი და აზერბაიჯანი უკვე ერთ დღეს მიიღეს. თუ გახსოვთ ეს პირველი შემადგენლობა ჩვენი დელეგაციისა, რომელიც ჩვენ სპეციალური სტუმრის სტატუსი მივიღეთ და წელიწადში 4-ჯერ ჩვენი კი როგორ არა, დელეგაცია ხელმძღვანელი იყო ლანა ყოღობერიძე, მახსოვს ძალიან კარგად და მე არ დამავისდება, როდესაც ჩავედი პირველად ევროპის საბჭოს შენობაში შევედი და ერთ-ერთ თაფერთან დესკზე, იმაზე, სამშო მაგიდაზე დავინახე სახალხო მისალოცი ბარათი, რომელზეც იყო ქალბატონი ლანას ფოტო რასელ ჯონსტონთან ერთად და შემდეგ ავიგე, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მასშტაბმა პრეზიდენტმა თავის თანამშრომლს ახალი წელი ამ ფოტოთი მიულოცა.
Da, ce-am spus, ai viscera lui Sicolana Roberta, am să-ți mai vici, nu vreau tot, s-a cartulat delegația Schemzvaneli, este o demonstrare, va da muchi de bule bizarom, Europa s-a parlamentul asamblei prezidenti, s-a cartulat delegația Schemzvaneli, tanir, tat pototi, ulucaus, tel staff, s-a halțat, sta, este gajgimul de audio, dar ai mai important, nu vreau că era fotorogi de tais, ce-mi cornis, parlamentis, delegația Schemzvaneli. Asta e delegația și Iho Mihail Sa. Cașuli, Maxos Cargat, Cahacita, ea, Iho Vano Huhunaișuili, Iho Irina Sarișuili. Ai să conții, tati. Da, e de Satadari Goșe, Matielu Bazirne, deputate B, dar o să-ți mișlă mai să-i trehohol, mesajele, Satadari Goșe, Asorgo, delegație, Schalda, Stafit, Tavisi, Adilze, Sailce, Dan, Actiroti, Ochartuli, dar o să-ți ucoem mișlă mai să-i trehohol, dar Joania Ciardi, da, Holme, Joania Tavistanașem, Cebita, Tavisi, cabinetit, e cu asta activat, Ciartuli, Amaș. Delegația Mudumi, Romez, da, de Celța, Ciotrcer. Am șeva de gălubi să horați schitrat. O la delegație șeva de gălubi am axos, rați chiar se băuta, odhonzat cu tmetul de nuriata s-o tramde. Imitorul delegației, bismul muze de băta castor, ce mi s-a cumedat, se pare axos. Trebuie să ne trăm, zalem pe lume gobari, ah, mocita ucep sa cartelos, baterie ne bistro sa zis. Te vizca mă hoftit, tu gaxot. Ce am tu zis? Ironi bibs. Ce am tu zis? Bratcom, beuri adamiani, oram sa acrociam odioda, gamuhat odioda, riada, se tașcara, da, oricum te opara, da, mă kide buleva, da, de vita mă kide buleva, sa cartoz mi mar, sa acrociam odioda, da, icat. Matka mă slăbs rog, oricum, mă gra. Hoarfra, hrahat, vihata, ari gamurceul. Ce am tu zis? Gamurceul, te ridebs. Mi-o ca dat timp să rog, Russell Johnston, romema, țalian de dituit, ce? Leni Fisher. Nu, amori adamianis. Șena input, irasat scuia. Iho, udidies, imagram, rat omrat chemze, emoțiurat, odas didi stabil, trebuie mai zdat, od erdevis. Și el va imit omrom, ai nișnul Andres, o atas ca s-o tromzat schrametlis. Uzde și ian, ar srodi sa sanam kenci s-o chat ardebo, da? Mă rog, dacă am să-l pus hotă sau fac niște delegații, bis, da, rat când o să-l țin, dacă am să-l pus. Sahat armele, mi-a zis, dar mașii, stumris loja și arha, coemot, sadat, șegile, rahața, actiuri, horaroi, vigața scot ca de rahața utra, șem de gamă, sulă, rahața replica, mi-a zis, ce tu zic, da, am să-l pus, da, niște emoții retale, ho, ho, te uțem cam de romeli, rahața, niște deputate, da, rahața, sambops, arada de pe ce serbila tro. Tot cât să cartuiel doze de bolos, îi trus niște sosos, cât să vrei bis, să ceri o epistan de acasă. Mere iho, șesune bate, rot când șesune bistros, dar mânam te sănăm șesune bai crepe, dar să prângi de tăi armă de genelma, îl apare pur zălin adri. Agam, să xilă gari ma damianis, ro nașo, ha mașin de limini tevi, mov nașo. Tot cât zălin adri, să cartuiel doze, bis cât să vrei ne bara, să cartuiel doze, bergamo vide, jert pot să apcete, mentalo videan, te is homofobiuri, damo de buleva, romeli, tararis, europeuli, ojahistuis, misaglebi, sahartulos, cerchi de arsebops, dar rocem zatvart, romi bușor, rusebis, se tot scoate. Rusebis mimat? Rusebis mimat, homofobia, isiho, israt, zogadat homofobia, mi-u rebelia, racarul, dar am ascuns istoriul, s-a puțuelio, dar tu ginatul Europa și hotvata, nu, homofobos, stavi da, nebeto. Isiho, se tot mogle și neaste. Mereșe sunt nebizdros. Scoagam o slăbiți, omara, nu, isiho, odas, este timp zapre. Am prangit gamusul, scoși saprangit delegația, mai știm că odată sunt gamuri ce odată saprangit te germană, saprangit delegația, tot mi-au rețet eurit, saprangit delegația, ca să țină apă, o saprangit odată eurit, ne pute, mai știm că odată în carga trust, ce sunt nevis trust, e de vis ce mă uitec. Cafe și sada ce am alertat, fiecare ce crebeli de sacratul delegației Cevrăb, Sudharo, se targa să te pasuhi în magazin. Mega vce magat pasuhi, cu un magazin arda i harjot, te tau iar și iți ochotă, dar așa ne gamus, le-am luat ori gamus, le-am luat soda, zanean argat, erti opinetis delegației Schemzvaneli, Romulus Tcuaro, memes misus, a franget, arma matgen lebis, gamus lis, șeșcoteba, imitam rom, sul ram de nime sate, acrusul jarsel, se smintru, se gatare bul, de matarice, rare, realul rusetio, holome, ce mi-a fost, arma matgen, zele încarcat mesmis, rascuț în obsa cartolo, imitam rom, medrem de mac, da, se chiseria ciuena, medrem de mac, chiserze, rusiș cecma, medrem de mac, sos rogoria, chiserze, rusiș cecma, de tu am holt ram de nime sate, claudate, elisei.
მინდრებზე რუსის ჯარიო და თქვენ ამას ვერ გაიგებთ და აი ეს დამამახსოვრდა ძალიან და მე იყო უკვე ტერედევისის ჩემთვის ისტორიული გამოსვლა, რომელიც მოყვა თავისი მოგზაურობა საქართველოში და თბილისში, როგორ დაიწყო თავისუფლებს მოედნიდან პუშკინის ძეგლი და როგორ დამთავრდა გრიბოედოვის საფლავზე და ახსნა რა ქვეყანა საქართველო და რა დამოკიდებულება აქვს საქართველოს სხვა ქვეყნების წარმომადგენლების მიმართ და მე მახსოვს ეს ხანგრძლივი ტაში იყო დარბაზში ტერედევისის გამოსვლის შემდეგ და იმაში ამოვისუნთქე და მივხვდი რომ აი ეს ყველა ის უარყოფითი გამოსვლა რომელიც აქამდე იყო ტერედევისის გამოსვლა მთლიანად გადაფარა და საერთოდ წაშა. უნდა აღინიშნოს რომ ტერდესი შემდეგაც ხო იყო ამის დროს ჩამოსული საქართველოს მე ვნახე და 2008 წლის უკვე როგორც გენერალური დივა 11 აგვისტოს იყო საქართველოში, იდგა აქ პარლამენტის წინ რუსთაველზე და ერთად გავიხსენეთ ზურა. პიროვნული დამოკიდებულება მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომელიც აი ყველა ერთად მართლა აი მოხერდა და მართლა საქართველო წაზდა, მე მართლა საუკეთესო თავისი საუკეთესო სახით. რა ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, აბა ქართული ხმები დამთავრებული. დაწყებული პარლამენტის თავმჯდომარედან დამთავრებული ქართული ხმები, რომლებიც იქ მიიღებაზე, ასე იგი, საოცრება. ძალიან დიდი კამათია, გამოხარდა თქვენი აზრი მაინტერესებს. რა სიმღერები შეასრულეთ ქართული ხმები? ძალიან კარგად მახსოვს. Პირველი იყო ოდოია. ოდოია. იმიტომ რომ ოდოია რომ დასცხეს პირველი და დოია და დოია და ხო რომ დაიწყო ესა და მე იყო მრავალჟამიერი ეს ორი სიმღერა იყო და მე უკვე სუფრაზე იყო კრიმანჭულით, რაზეც ზურა ხუმრობდა რომ ძლივს კენჭის ყო დამთავრდა დადებითად და გავყრიან ახლა თუ ცოტა ერთი ოქტავით ქვემოთ არ ჩამოვა თქვენი კრინიო მახსოვს რომ მაგაზე რომ ხუმრობდა იქ იყო ოდოია და მრავალჟამიერი. Ai tu gasot, როგორი დამოკიდებულება იყო? А, да კიდე რომ დავიწყე საუბარი უკაცრავად, ესე იგი, ერთი რამე უნდა თქვა აუცილებლად. ერთი ხო თქვენ ხელისუფლების შტოებზე. მაშინელი პარლამენტი, მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობა არსებობდა, საკმაოდ ჭრელი იყო. დაწყებული უმრავლესობის შიგნით სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დინებებით და სიჭრელით დამთავრებული ოპოზიციური წარმომადგენლობით. მინდა გითხრათ, რომ ეს საკითხი იყო, სადაც თუ ვინმე გულში ქონდა რამე საწინააღმდეგო თქმის სურვილი, პირსაც კი ვერ აღებდა, იმიტომ რომ იმდენად საერთო სახალხო კონსენსუსი იყო ამასთან დაკავშირებით. გახსოვთ ხო ზუსტად რომ სახალხო პარტიიდან დაწყდა იქნებოდა თუ ეროვნულ დემოკრატიული პარტიიდან აბსოლუტურად არაფერი განსხვავებული აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით არ არსებობდა. ორი ძალიან მიუხედავად იმისა რომ თვითონ ეს ორი პარტია ერთმანეთთან ძალიან დაპირისპირებული იყო ამ საკითხში ხო სრული კონსენსუსი. ხო ეს მართლა საოცარი მოვლენა იყო, რომელიც კარგად უნდა გავიაზროთ ალბათ. მეგონი ხო, აი ანუ არის რაღაცა, რაზეც შეიძლება რომ სრულიად რადიკალურად ერთმანეთს მიმართ განწყობილ პოლიტიკურ ჯგუფებს ჰქონდეს გადაკვეთის წერტილი და ამ გადაკვეთის წერტილის მოძებნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც კი ამ გადაკვეთის წერტილს მოძებნი, იმ წუთში შედეგი დგება. აი ეს ევროსაბჭოში გაწევნება ამის არაჩვეულებრივი მაგალითია გეტარებით. თუ გახსოვთ, აი აფხაზეთის ცხინვალის რეგიონის და აჭარის ხელმძღვანელობა როგორ უყურებდა აი ამ საკითხს, თუ რამე ისეთი მინიშნება გაქვთ? აჭარაში მაშინ იყო ასლან აბაშიძე. ასლან აბაშიძე ძალიან გულზე არეხატებოდა რომ. ძალიან გულზე არეხატებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბევრ რაღაცაზე ბედავდა ღიად და საჯაროდ ასე ვთქვათ ცენტრალურ ხელისუფლების წინააღმდეგ წასვლას. მაგრამ მე ვერ გავახსენებ რომ ვთქვათ ღიად და საჯაროდ რამე საწინააღმდეგო ეთქვა. ის რომ ვთქვათ მას რუსეთთან მჭიდრო კავშირი ჰქონდა, ფაქტია და ეს კითხვის ნიშანს აღარავში აღარ იწევს, თუ ვიდმეში ოდესმე იწევდა, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ამ თემაზე არასოდეს არ მახსოვს რომ რამე ეთქვა საწინააღმდეგო და მე მაინც ვფიქრობ, რომ ამას ჰქონდა მიზეზი ის, რომ იყო საერთო სახალხო კონსენსუსი. მე არ გულისხმობ მარტო ხელისუფლების შტოებს და არ გულისხმობ თქვათ პარლამენტის შიდა პარტიულ რუქას. გარეთ ქუჩაში გასულიყავდა ვინმესთვის, რომ გეთქვა, რომ აი ეხლა მუშაობენ, აი ჩვენ ხელისუფლება მუშაობს ევროპის საბჭოს საში საქართველოს გაწევრიანებაზე, 10-დან 10-ვე გეტყოდა რა კარგია. ამიტომ ეს დამოკიდებულება და ეს განწყობა ხალხისა იმდენად ესეთი ძაფრი იყო, რომ ნუ აი ორი თავი არავისება რომ ამ საწინააღმდეგო ღიად გაელაშქრა.
Ideea este că noi argam o rută, vorbim parlamentul și gnitat, copilul în Adamia nebi, parlamentul este evrebi, romlebiți, guli sigurmeși, didi motorpialenii Europei, se vede că toți europeizații se arihă, magram, aiza aura, izgarem romeliți, super, da, acat, am șenobașit, da, șenobit, garetat, trianța cartoloșii. Վերաձլել դա սաշուալեված, ամիս խամակլատ ապիքսիրեպիս, չէ մի ազրի ես է տեղաշի խավոշի։ Abkhazetis წარმომადგენლობა იყო მას 11 კაცის შემადგენლობით პარლამენტში. Აფხაზეთთან არჩეულები, ისინი ამ პროცესში ჩართული იყვნენ. Არ მინდა რომ რამე ვინმეს დავაბრალო, არც ის მინდა რომ ვინმეს რამე დაუკარგო, მაგრამ მე არ მახსოვს აფხაზეთის მასშტაბით მთავრობის ჩართულობა არ ჩართულობა. ვინ იყო მაშინ? მე უფრო დე ფაქტო მთავრობას გულის. დე ფაქტო გულის ხო რა თქმა უნდა, დე არჯიმბა იყო. A, არძინბას იმას მეკითხებით, მე მეკონა აკაურებს. Ა, აკაურებს ასავსებით ის. არძინბა მაგ პერიოდში, ასე ვთქვათ, იყო დაკავებული რუსეთთან ინტეგრაციის შესაძლებლობებით, აფხაზეთის დამოუკიდებლობის რაღაც ხელშეკრულებებს. ევროპისკენ ისინი არ იხედებოდნენ და ევროპასთან, ევროპის საბჭოსთან მათ არანაირ შეხებარ. Mă mai gândesc la acaurele de iubire. Acaurele de iubire, microcrozul sunt de loiali. Vini cu mașină. Vachta în colbaie. Ara, colbaie, parlament este în regulă, vice spiegeli. Mă gândesc la tavroba. Am tavroba. Adarișule. Adarișule, dat cum te gândim, poate ne gândim, dar ați cam să ne gândim. Tamas. Da, Tamas. Ivi Luminat. Ivi Luminat, da, Tamas. Rac verditi mobile nebiți, ai am cațelia nebiți. Rogat protestant dacă și repet gine, vom avea proiecte horțiel de bună. Tu ar gasul tăi parlamentii, Europii s-au ce să egidit. E vorba de proiecte. Nu vorba de asta, mare de bi, o training, bi, de bună, tu gasul. Iho, când s-a proiect, e bi, mașteana actiului, o Europii s-ar mânca, asisi. Dat asist conda instituționalului gazilierebis proiecti, romeli se tavne nestic ilt gaforme, șem de gide ertic ilt gagdelze, șem de gide ertic ilt gagdele. Sam țelieni o gond ertic plus ertic plus ertic regim, des o maximum, mirat asist și el bude proiecti conoda. Da, esi o mașin zelem nișonovani, scosuam imartule, ertic oro, Twiton structurul la Trogorunda e os parlamenti, ce am o alibă pulida, Rogorunda mohtes, ISETI structură, ce am o alibă romelic, saca unde vă harmonizația și o scopta health, harmonization of Georgian legislation to EU legislation, e o ERT proiect, e țalke, da, am istus e o saciro și să bam si un arebism, un arceobism, un adamianebism, hopna parlament, este aparaci, dați că lui Sagaro urtiertă pe comitet, ne-am dat vorbuli, sua structură și, da, nici nu am nici o asemenea mașină, arar se bobda, expertiza, euro, canon de blob, asta în sacartulus, canon de blob, expertiza, specialiste, biare, hoda, ექვსთვიან სასწავლო კურსზე გააგზავნეთ რამდენიმე იურისტი, რომელიც საერთაშორისო მიმართულებით პლუს ამას ემატებოდა, რომ ჩვენა გავაკეთეთ სასწავლო ცენტრი უცხო ენების, გავაკეთეთ სასწავლო ცენტრი იგივე ვთქვათ, მაშინ ეხა რომ ამას ვამბობ და ვინმეს რომ ვეუბნები, ჩემ 15-16 წლის დიშულები, ცოტა პირდაღებულები მიყურებენ ხოლმე სიამაყით, როცა ვამბობ, რომ კომპიუტერზე მუშაობას ასწავლიდნენ უცხოელები და ვერ წარმოუდგენია ხო თანამედროვე საუბარს, რას ნიშნავს კომპიუტერზე მუშაობა ასწავლო, იმიტომ რომ იბადებიან იქიდან იციან, ხო? Მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ამ შენობაში მუშაობდნენ ადამიანები,
რომლებიც უცად კომპიუტერი საერთოდ რა იყო წარმოქმნა არ ქონდა და პირველად რომ ესე ჩართეს და თითირო დააჭერეს ნუ საოცარი გაუცხოება ქონდათ ხო ეს ადამიანები რომელიც აქ მუშაობდა რომელიცაც უნდა გაიგრძელებინა მუშაობა და ახალი უნარები უნდა შეძინა და ამ ახალი უნარების შეძენაში თან აქტიურად იყო ზუსტად ჩართული სტასისის პროექტი მახსოვს რომ პირველი 40 ადამიანი რომელიც შეირჩა კომპიუტერზე სასწავლებლად 40-ვე მიტირა და თქვა რომ პირდაპირ გითხარით რომ სამსახურიდან გაყრაგინდათ ჩვენიო რა საჭირო ეს რაღაცა გამოგონება რომ პროექტში ჩართვა და მოწყვეული მასწავლებლების მოყვანა რომ აი ამ სამი თვის განმავლობაში ვერაფერს ვისწავლით და მე გეტყვით რომ რა ქნა გადაცვალე ვერ ისწავლეთ საერთოდ სახშიო და ნუ იმ 40-დან მე მგონი ერთ სამი გავიდა პენსიაში და დაანჩინა 27 დღესაც მუშაობს ასე რომ ეს იყო ევროპის შემოჭრა პირდაპირ და გადატანით მნიშვნელობით. იმიტომ რომ სხვანაირად ამ ადამიანებს ვერ ასწავლი. იმიტომ რომ არ აქვს ამისი ელემენტარი ხო წარმოიდგინეთ 98 წელია. ეს შენობა დანგრეულია. მთლიანად ამ ხელა შენობაში ორი კომპიუტერი დგას. ორადორი. რომლებიც ხდომასაც უნდა მოემსახუროს, შეუძლებელია ხა კიდე სასწავლებლად გამოიყენო. ხო ეს პირველი 15 კომპიუტერი, რომელიც სასწავლო ცენტრისთვის იქნა ჩამოტანილი, ნუ ეს მოვლენა იყო საქართველოსში, ხო ექსკურსიას დადიოდა. ხო და ეს გააკეთა უბრალოდ ამ ტასის პროექტი. მე ხა ამ ტასის პროექტზე კიდე დიდხანს შემოვიდა ვილაპარაკო, მაგრამ მე მგონი რომ ჩვენ ევროპული ინტეგრაციის საკითხების ხო და აი ევროპული ინტეგრაცია იყო არა მარტო იმით, რომ საქართველო ხდება დე იურე რომელიღაცა ევროპული გაერთიანების წევრი. არამედ საქართველოში მცხოვრები ადამიანები, საქართველოს საჯარო მოხელეები ნელ-ნელა იცვლიან აზროვნებას და ხდებიან ევროპული აზროვნების ადამიანები. რა, ეს შეუქცევადი პროცესი იყო, აუცილებლად ერთდროულად უნდა წასულიყო, იმიტომ რომ მარტო გაწევრიანება ვერაფერს იზამს, ხო? ყველა ადამიანი მას უნდა აღიქვას როგორც მისი თანამონაწილეობა ამ პროცესში. იერ გეტახვით ეს არისო მექანიკური გაწევრიანება, რომელიღაც გეტახვებით და საოცარი მე იმოქმედა ჩემზე იმან რომ როდესაც ეს მოხდა და ჩვენ ევროპის საბჭოს წევრები გავხდით, უცებ დავაფიქსირე, რამდენი ადამიანი იყო ჩართული ამ საკითხში. სულ დაწყებული პარლამენტის თავმჯდომარედან და თვითონ პრეზიდენტისგან, როგორც თქვენ გახსენეთ, ასევე აი ექსპერტების დონეზე უამრავი ახალგაზრდა გოგონები მიჭები, როგორი უკვე სხვანაირი ასე ვთქვათ გამშვენებელი. არა, და ისეთ რა იმ კომპიუტერთან, როდესაც იჯდა ეს ადამიანი, მე გეუბნებით პირველ ჯგუფში იყო 40, თქო და მე 40, 3 წლის განმავლობაში ხა წარმოთ სამთვიანი შუალედით 40-40 ადამიანი და კომპიუტერები, რომელიც ეტყა, ყველა კომპიუტერს ჰქონდა ევროპული სიმბოლიკა, ეს ლურჯი ვარსკვლავებიანი. ანუ ამ ადამიანებისთვის ესეც გახდა. აი, როგორ გითხათ, ხელშეხებადი. ხო არ გაიხსენებდით როგორ დაიწერა ეს ცნობილი გამოსვლა? ზურასე? უი, როგორ არა, ეგ მახსოვს და არა თუ მახსოვს, ესე იგი, მე რამდენჯერმე შეკითხე კიდევაც. ზურას გამოსვლის სამი ვარიანტი იყო. ერთი ვარიანტი, რომელიც გამომზადა საელჩომ, უბრალოდ ორი ვარიანტი იყო. ერთი, რომელიც გამომზადა საელჩომ, მეორე, რომელიც გამომზადა მისმა კაბინეტმა, ეკა ბადრიძემ და ირაკლი ჭყონიამ და პაკო მაჭავარიანმა. ეს სამი ადამიანი მუშაობდა ამ გამოსვლას. ერთი, ესე ვთქვათ, ერთ პაპკაში იდო პარლამენტის თავმჯდომარის სიმბოლო, ნუ პარლამენტის შენობა ეხატა. მახსოვს ეს პაპკები აი ვიზუალურად, რომ ერთი პაპკა იყო პარლამენტის შენობა ეხატა, მეორე იყო რომ ევროპის და საქართველოს დროშა შეხვდა საელჩოს პაპკა. და ეს ორი პაპკა ზურას მისცეს. ზურამ გამოვიდა მეორე დღეს და საერთოდ მესამე ვარიანტი. აი, სხვა ვარიანტი წაიკითხა, იმიტომ რომ მე ერთი ვარიანტიც გქონდა, მეორე ვარიანტიც გქონდა და რომ აი რომ დაიწყო ლაპარაკი, რომ მე რომ ხო ესე რომელს გავატყოლო თვალი, რომელს ილაპარაკებს და უცებ მივხვდი, ნუ პირველი წანდება სხვა თქვა. კარგი, ხო, ნუ მისასალმებელი ნაწილი შეცვალა. ნუ გადავიდა მეორე აბზაცზე, ისევ არც ერთს არ ემთხვევა. წავიდე და მივხვდი რომ ესეც უნდა დავკეცო, მეორე ვარიანტიც უნდა დავკეცო, აზრი არა აქვს და უნდა უსმინო უბრალოდ ზურას და ეს ბოლოს I'm Georgian therefore I'm European რო თქვა და მე ქართულად, მე ვარ ქართველი, მაშასადა მე ვარ ევროპელი და მე მახსოვს რომ აი ეს იყო რაღაცა
piki emoții, chiar să te trăiești emoții drăguț, jos să sauți sreba iho. Dar mă mi-a făcut iro, mă ară vârstul că te-ți stia, dar mă nu să cei mulți roi să halcudă să jert viti iro. Da, ai mi-a făcut iro aia care a să găcșerele mă magram, nu mai înțeai zilele. Da, mi-a văzut mă văzut de câte găbășul iște, ce mă gurte, chiar câte zăldastani șiul mi-a urim chiar. Sunt bune, da, când am intrat, am avut rahele, chikara, chatsre, miligard, magde, tore, chlevat, iris, da, sit, schuilie, chichuens, garda, chlevat, iris, da, martva, groga, vihate, chuenil, chebi, chueni, staf, ei, hoar, hoar, iz dio, da, chlevat, iz dio, da. Mi-ar fi chuen delegația, cu vitra, șubut, mara, chuen, cartul, istum, rebziloja, și, uria, da, mi-a scarta, chlevat, iro, da. Dar mi-am mere, are, tot scot, șubut, am de genul, therefore, sidan, uitane, medkira, zura, schit, he. Da, mi-tchara, bașo bași, kitholobda, romeli, ca harma, sos, mi-tchara, avtori, Ivlin, vot, vihat, art, vot, vihat, sos, kitholobda, inglisurat. Da, mă pot fi, o, defo, da, mereu, naheo, lexicon și oro, esaris, zveli, inglisuri, versia, da, tana, medrove, aris, pat, so, andalat, ce gătesc, that's why, andalat, ce gătesc, ai, kidam, da, da, arvice, cina, în moment ce v-am accentat. O, mitra, congratulat, sunt foarte mi-a harmaxos, mitra, romelim, cerali, romelnați, am mai obșeh, mă rog, da, am, therefore, smut mi-a. Așa rău. Mă maxus mereu că este sal, că asta ai am speech-e bis avtore bis damoki de bule. Băsătul e bise tebi, chantries, moidies, masale brăxa. Atunci zura mereu atacarete de obne udară. Mereu este cu niori versi art. Am ei kitcha da este masala tu catara. Am o mego. Ima spirbila parake, tu tira spirbila parake. Atunci ai. Ar este cuva. Patriarchis, Saratul Seclesii, este piratat, unde s-a vizit la un pic de uleba, ai un protestant dacă și el. Este ce acolo, stu mai rămâne ce am de acolo, delegația rămâne ce am de eu, dar ce rău să-ți fac, că te-ai mat vizit, isc programas. Scoșesc acolo, ce program și edgenisă, zură tu te-ai nicohol, me chartuli. Tu te-ai nicohol, chartuli, revin să-mi fac de tot, Leni Fisher sunt foarte trilamore, vei. Ești nici nevoie, au ținut în acest lucru, o gulda oși. Teri de vis ucarda tot ca tragața folclorul tradițional. Sunt auzevat că așteptă cu niște datorii, țurcele bisamovle, pentru că totul nu e nechelos rugurat, e tebe nerealță. Rasel Justonim ta. Amitom, chefsureci, vertfrenit americii, dan pehit, dalashkram. Asta rom. Es martha ai titoli sadamiani imis mihazvit visra interesi konda ro nebismeri matganis interesis adgili sakartveloshi arsebobs amis demonstreba khteboda kholme mudmel tonca ara tkonda arsebobda aseve autsilebeli qvelstvis es vtkat savaldebulo natsili programisa da ai eseti ert-erti savaldebulo es vtkat autsilebeli rats iqo ro isini autsebot stomrobnen sapatriarkhos da stomrobnen patriarkhs da patriarchi mat elaparakeboda uqoboda sakartvelos shesakhob uqoboda rakva qana da ratkonda es urtiertobot es piradi kontaktit zan digitalis Lebas ahten, dar mat se imitam ram. Mat twis, esi o demonstreba riau bisaro. Sakartvelos și vela perigia Evropis twis am is demonstreba hteput. Anu brava peru ne bacuim peru mis brava sanira. Este si ti uctauri kitva, nu alba tvoela moule nasa kragata var popiti. Nu si esnu bis ganara vinara dazbeuli. Ai tu gasot rami șeț toma. Ai rășit Thomas Gaisene, bine, dar am proces, ai categoria nebis, proces gulis. Și titra ali, să te adami în saha se iată, pentru rodisat ședegit, gebade, ședegit, mi s-a rebia, izgazaromel, ca iară, da, i vid, ca iară, da, izgazaromel, ca iară, da, ședegit, gindu, da, romigiro. Ai ha, am gada saha didan.
თუნდაც იმ დროის მონაკვეთით, რომელიც დაჭირდა გაწევრიანებას, ხო? Ძალიან მოკლე იყო ეს პერიოდი, ძალიან მალე მოხდა საქართველოს გაწევრიანება ევროპის საბჭოში და აქედან გამომდინარე ძნელია ეხლა თქვა, რომ შეცდომა დავუშვით რაღაცაში. Იმიტომ რომ ეს არ გაჭიმულა, ვთქვათ, განსაკუთრებული. აი ეს შეიძლება გველაპარაკი იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად მოხდებოდა ისე, რომ გადაიდებოდა, რაზეც იყო ლაპარაკი, იგი მოთხი თვით და სომხეთთან და აზერბაიჯანთან ერთად მოხდებოდა საქართველოს გაწევრიანება, ასეთ შემთხვევაში შეიძლება გველაპარაკა, რომ ნეტა სადრა შეცდომა დაუშვით. Ალბათ, როგორ შეიძლება შეცდომები არ ყოფილიყო, როგორ შეიძლება 10 წლის დამოუკიდებლობის მქონე ქვეყანას და ამ ქვეყნის პოლიტიკურ თუ საჯარო მოხელეებს შეცდომა არ დაეშვათ, როდესაც საქმე გაქვს ასეულობით წლის დემოკრატიების წარმომადგენლებთან და მათთან რაღაცა თანაბარ დონეზე ურთიერთობას, ხო? Რა თქმა უნდა, შეცდომები იყო, მაგრამ ჩემთვის და თქვენთვის ამ შეცდომების დანახვა, იმიტომ კი არა, რომ დრო გავიდა და 20 წელია და არ გვახსოვს, იმიტომ რომ ამ პროცესში ჩართულები ვიყავით, მე მგონი რომ რთული იქნება. Და უდაოდ იყო, მაგრამ ეს რომელიმე რამეს ვერ გამოვყოფდი. Ну, мне маш пигов, რომ აი ამ კოორდინაციამ, ამ ერთსულოვნებამ, მე მგონი და ძალიან ბევრი ადამიანის ჩართულობა მინიმუმამდე დაიყვანა. ხო, მეც ეს მე მგონი, აი გამიჭირდება ხო, რომ ერთი მაი, აი აქ შეგვე, აი ეს რა, აი ერთს ვერ ვიტყვი ეგეც და იმიტომ ამბობ ამას რა. ეს კეთო. თუმცა რა თქმა უნდა, თეორიულად შეუძლებელია, რომ სადმე რამე შეცდომა არ ყოფილიყო, ხო? ეს ხო ისეთი პროცესია, რომ სადღაც რაღაცა აუცილებლად იყო, მაგრამ ეხლა გადაგვებით და საინტერესოა, მან შეიძლება ითქვას, რომ ყველაფერთან ერთად ყველა ვინ ჩართული იყო ემოციურად თუ ორგანიზაციულად თუ თავის საქმიანობის მიხედვით, მაინც ყველა გრძნობდა, რომ ეს იყო გაგრძელება იმ დიდი ოცნების, ხო, საქართველოს ეს უხან საბათი დაწყებული და ასე შემდეგ, ჩვენი წინაპრებიდან ეს ევროპული მისრაფებები, ევროპულ ერებთან დაახლოების. ისიდა 99 წლის დამოუკიდებლობის შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ 10 წელი ყველა ამას ელოდა. 10 წელი ხა რო ამბობ შეიძლება ბევრია, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, გახდა დამოუკიდებელი 99 წელს და 98 წელს გახდა ევროპის საბჭოს წევრი. თან აი ესეთი წარმოიდგინეთ. ხო, თან ისე კი არა, რომ გახდა დამსახურებულად გახდა. ისე კი არა, რომ რომ ლობისტებმა გაიტანეს ან რაღაცა ვიღაცებთან თქვა პირადი ურთიერთობებით ხმები შეგროვდა საჭირო. არა, არა, აი რეალურად გახდა წევრი. ეს ხო ერთადერთ რამის მაჩვენებელია, რომ აი მე მახსოვს ის 99 წელსაც და იმ პერიოდში დამოუკიდებლობის პერიოდში და ეროვნული მოძრაობის პერიოდში აქ რუსთაველის გამზირზე მიმდინარე მოვლენები, რომ დამოუკიდებელი საქართველო გვინდა, ვამბობდით ყველა, ხო? და დამოუკიდებელი საქართველო რო გვინდა 10 წლის მერე ვთქვით, რომ აი ესეთი დამოუკიდებელი საქართველო გვინდა. ის კი არა, ჩაი და მანდარინი კი არ გვინდა მარტო, აი ეს გვინდა. ეს იყო პირველი დემონსტრირება რა უნდა ქართველ ხალხს. ეს დემონსტრირება შესაძლებელი გახდა ზუსტად ერთსულოვნებით. ეს რო შეიძლება სახამე რაღაცნაირად ვთქვა შესამასწინად საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელო ნახე და გული გამისკდა. Მე ეს საშინელი პერიოდი სამოქალაქო პერიოდი, სამოქალაქო ომის. ქართველები ქართველებს დაერივნენ. და ამის მერე გავიდა 8 წელი, 9, ну, თითქმის 9 წელი და ქართველები არიან ერთსულოვნები. Მე მგონი რომ აი ეს უნდა ასწავლო ბავშვებს. ეს უნდა ასწავლო, რომ მაშინ ცირა მაშინ არავის ახსოვდა. კახთა რომელი იყო მაშინ ამ საქართველოს მინისტრი, მაგრამ არავის არ ახსოვდა, როდესაც ევროპის საბჭოზე იყო ლაპარაკი, კახათ არ გამოცდა ჟვანიას დაპირისპირება. იმიტომ რომ კახთა გამოცდას ენა არ მოუბრუნდებოდა, რომ რამე თქვა საწინააღმდეგო. ეხლა ელემენტარული მაგალითი მოვიყვანეს ყველაზე ნათელი პოლიტიკური დაპირისპირებისა. სახალხო პარტია და ეროვნული დემოკრატიული პარტია და დერეფაში გამარჯვებას არ ეუბნებოდნენ ერთმანეთს და კარგად გვახსოვს ხდომათა დარბაზში ცემატყება მათ შორის. მაგრამ ამ საკითხზე ხელი ხელ ჩაკიდებული, შეხმატკბილებული აკეთებდნენ ყველაფერს. მე მგონი ეს უნდა ვასწავლოთ ბავშვებს. ეს რომ არის რაღაცა, რასაც რა შემთხვევაში ყველა ყველაფერს გვერდზე გადადებს რა. არა ეს რაც წერია ამ სახელმძღვანელოში, რომელიც საშინელებაა. ჩემი აზრით. Ну, საერთოდ ყველაფერს ვამბობ, რასაც ვამბობ, ჩემი აზრია, მაგრამ ნუ რა ვიცი. მაინც გამოცდილება რაღაცა ისე მკარნახობს. ძალიან დადებითი
დადებით იმპულსები მოდის და ფლუიდები, აი ესეთი მოვლენების გააზრების დროს. აი იქ ადამიანები, რომლებიც იყვნენ ახლა, ვინც ცოცხალენ, ძალიან ნაწილი მათგანი ცოცხალი აღარ არის ახლა, კოტე ზალდასტანიშვილი ბახსენე წეღან, ხო? Da, scuipi ce le pasă, nu zura, tavi, stau, tavara, rat, tavari, amisi, amisi, ca terti, sakate, nu am procesis. Magram, tot ce le pe are, nararian, am asta uita oane, pe tai, zvin, tot ce le pe are, pe sada mene, problem, să ai potoza, pe aler, tatarian, ca musa, hule, ha, imat, când vin, merg, când se șapte, ca marge bar, tras. Ai emoții, ți-l zgam, lăsa, ca lucrurile se șeițo, ha? Ეს მომენტი რა საერთო შეხების წერტილების პოვნა არის ძალიან მნიშვნელოვანი საერთო ადამიანების ცხოვრებაში. Და ჩვენ შეიძლება ის ევროპის საბჭოს მაგალითი, სწორედ ქვეყნისთვის ასეთი უნიშნულოვანი ისაა. იცით რა შეესაბამება? მე მაგალითად ახლა მეგონა რომ ზუსტად როგორც იყო ევროპის საბჭოს მიმართ ამოკიდებულება საერთო სახალხო კონსენსუსს როცა ლაპარაკობდი, მე როდესაც აი ეს რეფერენდუმის შედეგები ნახე, მე მეგონა რომ იგივე ევროკავშირი და ნატო იქნებოდა სწორედ ასეთი კონსენსუსის ახალი და ნათელი მაგალითი, მაგრამ ჩემ და სამწუხაროდ იმ ადამიანების რიცხვი, რომელიც ამ იდეის მატარებელია, დროთა განმავლობაში ცირდება. თავის დროს, როდესაც 2000 რომ წელს იყო 2007-ში თუ 8-ში იყო, არა 2005-ში, ხო? აღარ მახსოვს წელს, უბრალოდ როცა იყო რეფერენდუმი, რომ მაშინ იყო 80%, 79.9% გამოკითხულებისა ამბობენ, რომ უნდა ევროატლანტიკური და ეხლა ეს რაოდენობა მცირდება და მცირდება ყოველი 3-თვის, 6-თვის შემდეგ. ეს ნიშნავს ერთადერთ რამეს, რომ ჩვენ არ ვაკეთებთ ყველაფერს, რაც უნდა გავაკეთოთ და რუსეთი აკეთებს ყველაფერს და იმაზე მეც, რაც მას ჭირდება და მას უნდა ამ ანტიპროპაგანდისთვის და ეს რუსული პროპაგანდა და ეს იძულვილის ენა, რომელიც არის რუსეთისთვის დამახასიათებელი, უფრო და უფრო ყოველდღურად აი სამზარეულოებში აღწევს ჩვენი მოქალაქეებს, რაც ძალიან ცუდია. და ისიც რა ათმაგად მე როდესაც წინა თაობებს, უფროს თაობებს ადამიან, თუნდაც ჩემი თაობის ადამიანების მხრიდან ვიგებ ლოიალურ დამოკიდებულებას რუსეთის მიმართ, რა თქმა უნდა, ესე ვეკვეთები ხოლმე და ვიწყებ მათთან კამაც და დებატებს, მაგრამ საოცარი სასოწარკვეთილება მემართება, როდესაც ამ თემაზე მელაპარაკება 20 წლის, 21 წლის ახალგაზრდა, რომელიც სტუდენტია, სწავლობს, ჩააბარა ეროვნული გამოცდები, გახდა სტუდენტი და მეუბნება, რომ რუსეთის გარეშე საქართველო ვერაფერს მიაღწევს. ეს არის ჩემთვის საშინელი. ეს ახალი თაობის აბსოლუტურად ესეთი ცოტა საბედნიეროდ, ძალიან ცოტა ახალგაზრდებში, მაგრამ მაინც რომ არიან ეს მიკვირს. მე ამას წინათ მქონდა ამასთან დაკავშირებით, აი ბათუმში ვიყავი და იქ სტუდენტებთან მქონდა ესეთი კამათი და ნუ დამძიმე იყო ჩემთვის. მაგრამ მეგონი მაინც ცოტა, ხო შეცულეთ და ნუ ხო შემთხვევაში 80% და რომ 60-ზე ჩამოვიდა ფაქტია მომხრეების რაოდენობა, ხო? იცით ეს 60 იყოს როგორ ნამდვილი და მე ეს 60 თავის საქმეს გააკეთებს. ძალიან დიდი მადლობა.